ხშირად გვეკითხებიან, რომ კარგი, შევიკრიბეთ 100,000-ობით ადამიანი და რა იქნება შემდეგ, რა ძალა აქვს ამ შეკრებას. ხდება ის, რომ ამ წუთიდან ლეგიტიმაცია უბრუნდება ხალხს, რომელსაც ეკუთვნის ლეგიტიმაცია თავიდანვე. და ეს შეკრება ხდება ის დაუძლეველი ძალა, რომელიც განსაზღვრავს ქვეყნის პოლიტიკურ მომავალს. ძალიან მოკლედ გეტყვით, კონკრეტულად რას ნიშნავს ეს. ნებისმიერ დემოკრატიულ საზოგადოებაში ხელისუფლება ეკუთვნის ხალხს და ლეგიტიმაცია ეკუთვნის ხალხს, რომელსაც ხალხი მხოლოდ დროებით გადასცემს ხელისუფლებას მმართველობის მიზნებისთვის. თუ ხელისუფლება არ ღვევს ლეგიტიმაციის გადაცემის წესს, მაგალითად აყალბებს არჩევნებს, სდევნის და იჭერს პოლიტიკურ ოპონენტებს და კლავს პოლიტიკურ კონკურენციას და ასე შემდეგ. მაშინ ეს ლეგიტიმაცია ავტომატურად უბრუნდება ქვეყნის მოსახლეობას. ლეგიტიმაციის დასაბრუნებლად ხალხმა უნდა შეძლოს ერთიანობის დემონსტრირება. ამის საუკეთესო მექანიზმი არის მრავალასეულათასიანი სახალხო შეკრება, სადაც ხალხი დგას მტკიცე გადაწყვეტილებით, არ იშლება და აყენებს მკაფიო მოთხოვნებს. ასეთი მიტინგი ერთდროულად არის ძალის დემონსტრირება და უსაფრთხოება რეჟიმის მიერ განხორციელებული შესაძლო რეპრესიული ქმედებებისგან და ამავდროულად ეს არის მთავარი პოლიტიკური ძალა, რომელსაც შეუძლია განსაზღვროს ქვეყნის პოლიტიკური მომავალი. ასე იქცევა ხალხის ერთიანობა რეალურ ძალად. ძალად, რომელსაც შეუძლია ქვეყნის მომავლის განსაზღვრა და თავისუფლების დამკვიდრება. ხალხის შეკრებას, რომელსაც აქვს ლეგიტიმურობის პრეტენზია, ქცევაც უნდა ქონდეს კანონიერი. უნდა ყავდეს წარმომადგენლობითი ორგანო, რომელსაც შეიძლება ერთის მხრივ დიალოგს შესვლა ოპონენტებთან, მეორეს მხრივ კი ექნება ანგარიშვალდებულება ხალხის სამსაკრებულოს წინაშე. მისი ქმედებები უნდა იყოს გაწონასწორებული და პროპორციული რეჟიმის ქმედებებისა, რომ არ დაემსგავსოს პროვოკაციას და სწორედ ასე იძენს ის ლეგიტიმურობას, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. ასეც იქნება.